Regionii მცხოვრები უფროს თაობის ადამიანებისთვის ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ლიბერტიმ და ტელეკლინიკა მაიდოკმა ერთობლივი პროექტი შექმნეს. Მობილური მაღალტექნოლოგიური კლინიკები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათთვის, ვინც ქალაქის განმოშორებულ სოფლებსა და რაიონებში ცხოვრობს. 400-მდე სოფელში პირველადი სამედიცინო კვლევები უკვე 5000-ზე მეტმა ადამიანმა ჩაიტარა. Სოციალურ პროექტზე უფრო მეტ ჩვენი სტუმრები გვეტყვიან, ჩვენი სტუმრები არიან ტელეკლინიკა მაიდოკის მართველი პარტნიორი ირაკლის Sania da Liberty's loyalobis ganutarebis mimartulebis khamzvaneli Daji Malaghuradze mogesalmebit didi madloba stumrobistvis. Mogesalmebit, miesalmebit maqurabels. Daji tken tkengan minda rom davitsqot da chvens maqurabels upro detaluri informatsia rom ivatsodot im miznis shesakheb, rats iqo saputzveli am proektis shekmnis. Ratom sheikmna da zainteresoa isits am etapze ra geografiul areals pharaws es proekt. Როგორც მოგეხსენებათ, Liberty ერთ-ერთი უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტია ქვეყნის მასშტაბით, ფილიალების ყველაზე ფართო ქსელით. Ჩვენ ემსახურებით 1.700.000-ზე მეტ მომხმარებელს, ასევე 800.000-მდე საპენსიო ასაკის ადამიანს, რომელსაც, ასე ვთქვათ, უკვე წლებია მიმდინარეობს სოციალური პროექტები ბანკში წარმატებით და ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ ჩვენი საპენსიო ადამიანების მოთხოვნებს, საჭიროებებს და ბუნებრივია, აქედან გამომდინარე, უკვე 2022 წლიდან Liberty-ის ინიციატივით კომპანია ტელეკლინიკასთან ერთად შეიქმნა პროექტი ტელეკლინიკა მაიდოკი, რომლის მიზანიც არის პირველადი სამედიცინო სერვისების ხელმისაწვდომობა სოფლად და საქართველოს რაიონებსა და სოფლებში მცხოვრები უფროსი თაობის ადამიანებისთვის, ვისაც რეალურად ეს საჭიროება უდგას ფაქტობრივ მდგომარეობაში. ბუნებრივია, სოციალური პროექტების ფარგლებში ჩვენ მოვიცავით 400-ზე მეტი სოფელი და 5000-მდე ადამიანს გაეწია პირველადი დიაგნოსტიკური კვლევა. ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ და მოვიცვათ ქვეყნის ყველა რეგიონი და სამომავლოდ ძალიან საინტერესო გეგმები გვაქვს სოციალური პროექტების მიმართულებით. ამას აუცილებლად კითხავთ, მანამდე მინდა ბატონ ირაკლის კითხო უფრო დეტალურად, რომ გითხრათ, რას გულისხმობს ეს სამედიცინო მომსახურება, რომელსაც მიიღებენ და იღებენ უკვე თქვენი ბენეფიციარები. Ეს პროექტი არის ერთგვარი მცდელობა თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების და ტელემედიცინის გამოყენებით მაქსიმალურად ახლოს მივიტანოთ მოსახლეობასთან ის სამედიცინო პირველადი სამედიცინო სერვისები, რომლებიც მათთვის საჭიროა და აღმოჩნდა კიდევაც, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი და საჭირო პროექტია. Ჩვენ დაახლოებით 10 სხვადასხვა პარამეტრს ზომავთ ადგილზე მოსახლეობასთან, პრაქტიკულად სახლის კართან მივდივართ მათთან და ასე უკეთებთ ამ კვლევებს. Ძირითადად აქცენტები არის გულის ძაღლთა და ენდოკრინულ დაავადებებზე, იქიდან გამომდინარე, რომ ავადობის მაჩვენებელი სწორედ აქ არის ყველაზე მეტი. Და როგორც მოგახსენებთ, უკვე 5000-ზე მეტი პაციენტი გამოვიკვლიეთ. იქვე ხდება ციფრულ რეჟიმში ყველა მონაცემების შეგროვება მობილურ კლინიკაში და იქვე ამასა თვალყურს ადევნებს დისტანციურად ექიმი, სპეციალისტი და იქვე ერთვება ამ მობილურ კლინიკაში და პაციენტს აძლევს რჩევადარიგებებს, რეკომენდაციებს და ასე შემდეგ. Diagnozis დასმაც ხდება და შემდეგ უკვე კურნალობის გაწერაც ან რეფერირება პაციენტის შესაბამის სპეციალისტთან, ან კლინიკაში, ან უფრო მაღალი დონის, ან დანიშნულების მიცემა ადგილზე და შემდგომში უკვე კურნალობის გაგრძელება. Რამდენად მაღალი იყო ინტერესი, აი ამ ერთი წლის განმავლობაში 2022 წლიდან ამოქმედა პროექტი, რამდენად დიდია ინტერესი, რამდენად ინფორმირებულები არიან მომხმარებლები? თქვენ ორივეს აზრი ძალიან საინტერესო იქნება, დაკვირვება რასაჩვენებს. დაინტერესება მუდმივად მზარდი არის, ინტერესი მაღალი არის პროექტის მიმართ და ეტაპობრივად სულ უფრო იზრდება. რაც შეეხება ინფორმაციის გავრცელების მიმართულება ახსენეთ, ამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ რამდენიმე დღით ადრე, სანამ ჩვენ კონკრეტულ სოფელს ვეწვევით, მანამდე ინფორმაციის გავრცელება ხდება სხვადასხვა საკომუნიკაციო არხის გამოყენებით. საწყის ეტაპზე უშუალოდ სოფლის ცენტრში ეკვრება სპეციალური განცხადება, სადაც მოცემულია თარიღი და დრო, როდის ეწვევა
mai toki concretul sopal, zasebe, captile bulia, adgilobriuat, filialis, olotanam șramelis, a telefonat centris, ola operatorii libertiși, asebe exaune, batram de nimet, vitadre, cinadre, și pune brevia, esemeșet, obine, babi, adgilobriu, musahleu, batez, oi, dacă e dahtepat, snobili, matuis, rudișava, mai toki, da, spatușori, scamahma, ureba, zalim pozitiv, ureba, bune brevia, interesi, mzardi, zalim acti ureba, ce modi zarabi, rudiș, ecola, concretul sopal, mai toki, microautobusi, da, molotini, sakmot, mavali, aris. Efectivul nostru რომ შევეხოთ, რამდენად ეფექტიანია, თქვენ აღნიშნეთ, რომ ათი მიმართულებით ხდება გამოკვლევების ჩატარება, აი კი მიერთვება პროცესში, აი ეფექტიანობას როგორ შეაფასებთ, უკვე შეგიძლიათ თუ არა ამერწლიანი გადასახედიდან ამაზე საუბარი. Კი, ალბათ, თუმცა მაინც ალბათ საერთაშორისო სტანდარტებით მაინც პილოტურ ფაზაში ვართ, მაგრამ უკვე შეიძლება გარკვეული დასკვნების გაკეთება. Მე ფიქრობ, რომ ეს პროექტი არის ეფექტიანიც და ეფექტურიც. Întoarcă efectul întoarcării este că nu am rău pirola de diagnoze dat ginet, că tu am rău pacient, am ut genal condat, că tu era probleme biac, am atuim dat de bastan dacă o știe bine, civil bătan dacă o știe bine, dar tu ne am miște rogat că alcool seriosul probleme biar, iar am odeni mișun tocmai martlaza an seriosul, și am tocmai am o acinet da, am vătăi ne trapat mici reperi de ba, hospital și ma ceori se cogadam de dat de ba. Artuli, am tot visat rătăcind unde efecturia. Da, efecte în cel financiar toasă este, timi toram. Acest proiect tip are zânduri rătăcire, bolu profesorat im dana harcăpșii la rasta suigrepta, la ce un la informația sa suigrepta, la informația suigrepta musahleu ba. Răședegi Radkama unde este aris sacma unde efectian. Am epi croprom este aris asem steluba, rom umavolși, dar rasnaiat este chamukalib des, da i cosașoale bara, dacă pilotul iu axenerom, ce am drum și sacem tipom ca mui genos, tipul pilotul de janda suis, chamusakalib, da și sacna. Teli, soplez, ustat, stori da mi martulevit midis, da, albat ce încoi până ce am asar chamus ceva imedi. Taci, sănăm davas problem sau bers mîndă kithot ai pilotul regimii axene baton mai era climat. Tu cine încerc tu lobaru gor găgzel de ba am concretul socialul proiect ce dat cine axene trom socialul proiect avem mîmartule bici cu agigme bici cap agigme bici cap tu tarodi sunda tam concretul ce de gas. Kipeta, noi cine bankșe cu ați armat abit va horcele socialul proiect abs romelit murge bulia să hanți pe socialul sarcos mîmpre pe adamene bici aici roi pe abse. Bună privire aici roi pe cam hotul rogor Pirul de saceroviș produse abisă servise abis misiat stăm abis xalșet abis miznit. Cum tânăm schimbat? Ezare chibam halut jandat. Cum tânăm schimbat bankși cu sasursatul sectoris, sasve parmațeutul sectoris, mi-martul abis ertetem schiul armoi boltaiset cu distributor companie. Tânăm ramle abis sasual abitat. Cum liberti socialuri baratism omfane blabs tavazat carcol pazdac lebep de şergavate abis mistuisram matuis pirul de saceroviș da mohmar abis produse abis cos maximal urat chelmisat, nu mi da gamarti va boli. Socialuri sargos mi va peda mi-am si bune bruia, moviaz de progorț, sa tot deunil pireb, sa pensiua sa kisada mi-am sta, este șemtek. Mai tok is pargleb si bune bruia, ok, ma utrom rogorț va xene, sa cartol sa plebi sulda paroaz, sa intereso proiect iari, ce intuisat, mo sa chleobi stuisat, da interesi din gamum dinare, dar sa nu boli or gavok, sa lepta acti urat, am mertulebit mușaobas. Salien, didi mai globat, armata pe zgisurab, ce intuisat, Iqlan, ukatsravat, tele klinika Maidokis martvali partneri Irakli Sasania da Libertis loyalobis gamintarebis mimartulebis khemtsvaneli Taji Malaghutidze.